მოგესალმება ჩაბათის მებაღე. სანამ ზამთარში შევა უკვე სადღაც ესე ნოემბრის 10-15-დან შევეცადოთ ვარდები აღარ გადავჭრათ, რომ მათთვის იყოს სტიმული ზამთრისთვის მოემზადოს. გადაჭრილი ვარდი ხო ვიცით, ყოველთვის ცდილობს იყვავილოს. ანუ თავები, გადაყვავილებული თავები არ გადავაჭრათ. ისედაც ლამაზია, აი შეგიძლია ესეც ამას იკეთებს. ზამთარში ფოთოლს რო დაყრის ვარდი, ესეც ლამაზი იქნება. ამ პერიოდში სასურველია უკვე ძლიერი შაბიამნის ხსნით შევწამლოთ, რათა სოკოვანი დაავადებების გავრცელებისგან თავი ავირიდოთ. ამჯერად დაგემშვიდობებით, შემდეგ ვიდეოებში შეწამლას და გადაკრეჭას გადავიღებ.